Informatsiis tavisuflebis ganvitarebis institutma chaatara kleva sakhozodebit mravalshuliani ojakhebis dakhmarebis politikas sakartveloshi. Dokumenti mimoikhlos mravalshuliani ojakhebis dakhmarebis politikas. IDP-shi atskhadebe rom bolo tslebis ganmalobashi sakartveloshi demografiuli zrda 15%-it aris shemtsirebuli 2002 tseltan shedarebit. Asebe ambobe rom shobadobebis machvenebeli moikleps, radgan khortsinebisa da reproduktsiul asakhshi sheva 90 tslebshi dabadebuli taoba, romota shobadobis machvenebeli dabali. IDP-ა იმთავრობას თავაზობს დანერგოს იგივე პრაქტიკა, რაც აქვს ევროპის მრავალ ქვეყანას, რაც გულისხმობს საგადასახადო შეღავათებს, უკეთესი პაკეტებს ჯანდაცვის კუთხით და ყველა იმ პირობას, რაც უფრო გარანტირებულს გახდის გააჩინონ სამი და მეტი ბავშვი. ქვეყანაში დემოგრაფიული პრობლემები მწვავედ დგას, ამას ადასტურებს იგივე საქსტატის ბოლო აღწერის შედეგები, რომლის მიხედვით დაახლოებით 15%-ით არის შემცირებული საქართველოს მოსახლეობა 2002 წელთან შედარებით. ჩვენ მოუწოდეთ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს, იგივე ფინანსთა სამინისტროს, ჩვენ წარმოადგენთ რეკომენდაციები, აგრეთვე საქართველოს პარლამენტში ჩვენი კვლევის საფუძველზე უკვე დარეგისტრირებული არის კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს სწორედ მრავალშვილიანი ოჯახებისათვის საგადასახადო შეღავათების დაწესებას.